ჩემს მეგობარს იორკში დაუგლიჯა ავჩარკამ. სანამ არ მოგუდა, არ დააგდო პირიდან. ჩემიც უგაც დაკბინა ჰასკიმ, საბედნიეროდ გადარჩა. რომ გამოიწია მოვასწარი ჩემი პატარას ხელში აყვანა და მერე მემეცა და ფეხზე მიკბინა. მე შევესწარი შემთხვევას 13 წლის გოგონა, როგორ ვერ დაიჭირა ძაღლი, რომელიც ბავშვს გაეკიდა. ჩვენი პატარა პრინცი ბობო გერმანულმა ავჩარკამ დაგლიჯა, საბედნიეროდ მისივე ბეწვმა გადაარჩინა. თათების იმედის Facebook გვერდზე არაერთი მოქალაქე დაგვიკავშირდა. მათ ძალიან მძიმე ისტორიები მოგწერეს პატარა ზომის ძაღლების დაზიანების შესახებ. პატარა ცუგების პატრონები გვიყვებიან, რომ მათი ოთხფეხა მეგობრები დიდი ზომის პატრონიანი ძაღლების მსხვერპლი გახდნენ. სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები უფრო და უფრო ხშირად ხდება. გადავწყვიტეთ გავერკვიოთ ამ პრობლემაში. ეს ბობოა, 9 წლის დეკორატიული ჯიშის ცუგა. ბობო სხვა პატარა ზომის ძაღლებისგან განსხვავებით არც აგრესიულია და თან გაწვრთნილია. ცუგა 24 აპრილს პატრონის თვალწინ გერმანულმა ნაგაზმა დაგლიჯა. ბობო ფუნფულა ბეწვის და პატრონის ოპერატიული ქმედების წყალობით გადარჩა. მას ოპერაციას 3 საათის განმავლობაში უკეთებდნენ. მამაკაცი მოსეირნობდა თავისი გერმანული ავჩარკით. ბობო მისკენ გაიწია და ამ ძაღლმა წამებში დაალო პირი და ჩვეუბრად ზურგი გადაუხია. ჩემი ძმა მივიდა, გამოგლიჯა ბობო ხელიდან, პირიდან ამ ძაღლს და წამებში წავიდნენ კლინიკაში, რომ გადაერჩინა ბობოს სიცოცხლე. 150 ნაკერი ადევს, შიდა ნაკერები, გარე ნაკერები, კუნთოვანი ქსოვილები, გახეული, 3 ფენა ქონდა გახეული. უბრალოდ მადლობა ღმერთს, რომ ორგანოები არ დაუზიანდა. საბელსაც არ მოკაჩა, რომ და ეს სიტუაცია ან თავიდან აეშორებინა და ჩვენთვის ესეთი ტრავმა არ მოეყენებინა. ბობო ექიმთან მივიყვანეთ ჭრილობის დასამუშავებლად და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესამოწმებლად. ხშირი არის შემთხვევები, როდესაც პატარა ჯიშის ძაღლები მოყავთ იგივე მდგომარეობით. პატრონების რაღაც რაოდენობა არ ითვალისწინებს იმას, რომ რეალურად დიდი ცხოველი ხშირად პატარა ცხოველებს ვერ აღიქვავს როგორც ძაღლს. რაღაცა თმიანი ბირბის იფიქროს, რომ ეს არის კატა, რაზეც უმეტეს ცხოველებს აქვთ რეაქცია ცუდი და გაეკიდოს. არ იცავენ არანაირ წესებს, აქედან გამომდინარე ხშირად აი ესეთი ცუდი შემთხვევები ხდება. ხა ყველა ამას რაც ჭირს ჩვენ ბიჭს ამ ეტაპზე, ყველა ამას ვერ იცლებს. ეს ფაბია. ფაბის სამწუხაროდ ბობოს მსგავსად არ გაუმართლა და 6 წლის ასაკში დიდი ზომის პატრონიანმა ძაღლმა იმდენად შეაშინა და დააზიანა, რომ პატრონის თვალწინ მომენტალურად დაიღუპა. სეირნობდით ეზოში, სრულად მოულოდნელად ჩემთვის გადმოხტა დიდი შავი ძაღლი, აგრესიული ჯიშის დაახტა თავზე. იმ მომენტში ძაღლმა ასე ვთქვათ, რაღაცა ბრძოლის მეთოდი გამოიყენა და სამწუხაროდ ადგილზევე გარდაიცვალა, ვერაფერი ვერ უშველე, იქ ხელებში, ჩემს ხელში ასე ვთქვათ, დალია სული. დღემდე მე ვერ გამოვდივარ ამ მდგომარეობიდან და სულ ნერვიულობ და ვწუხვარ, რომ რატომღაც ესეთი სიტუაციები დაუსჯელია თან. მე ვერაფერი ვერ შევძელი, რომ ამ ადამიანს რამე პასუხი მომეთხოვა. იმიტომ რომ ეს პატრონები რატომღაც ვერ ხვდებიან, რომ დიდი ძაღლი დიდი პასუხისგებლობაა. როდესაც ამხელა ძაღლი ყავს, ის პატრონს სრულიად უნდა ემორჩილებოდეს. თუ ვინ არის დამნაშავე? რას უნდა ითვალისწინებდნენ როგორც დიდი ზომის, ასევე დეკორატიული ჯიშის ძაღლების პატრონები? როგორ ავიცილოთ თავიდან ჩვენი ოთხფეხა მეგობრების დაზიანების შემთხვევები? ამ საკითხების გასარკვევად კინოლოგ დავით ოდიკაძეს ვესაუბრეთ. დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ აღზრდის პროცესს. ამიტომ ვურჩევდი პატარებსაც და დიდებსაც აღზარდონ, ნორმალურად მიაჩიონ, გაწვრთნან, როგორც დიდები, ასევე პატარები. თუ არა აქვთ იმის საშუალება, რომ სკოლებში იარონ, არსებობს დღეს ინტერნეტის სივრცე, სადაც შეუძლიათ ნახონ და გადმოიღონ და ავარჯიშონ, დრო უნდა დაუთმოთ მაქსიმალურად ძაღლებს. თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მოქმედებს კატებისა და ძაღლების მოვლა პატრონობის წესი, სადაც დეტალურად არის გაწერილი პატრონის ვალდებულებები და გასეირნების წესები. მოვლა პატრონობის წესის დადგენილია, რომ ძაღლების, გარდა დეკორატიული ჯიშის ძაღლებისა, გასეირნება საზოგადოებრივ ადგილებში,
ქუჩები, სტადიონები, სკვერები, პარკები და სხვა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. ნებადართულია მხოლოდ მოკლე საბმელით ან საბმელით და ალიკაპით, ხოლო ღამის 11 საათიდან იგივე კატეგორიის ცხოველების გასაირნება ნებადართულია მხოლოდ ალიკაპით, საბმელის გარეშე. ხოლო საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ვკითხულობთ, რომ ძაღლის საბმელის ან ალიკაპის გარეშე ყოლა ბულვარში, პარკში ან სკვერში გამოიწვევს მფლობელის გაფრთხილებას ან დაჯარიმებას 20 ლარის ოდენობით. თათების იმედმა გაარკვია, რომ ადამიანების და პატარა ზომის ცუგების დაკბენა დაკაწვრის შემთხვევების უმეტესობა დაახლოებით 70%. სწორედ პატრონიან ძაღლებს უკავშირდება. რადგან პატრონების უმეტესობა არ ითვალისწინებენ უსაფრთხოების ზომებს, როგორიცაა საბმელი და ალიკაპი, არც წვრთნიან და არც საკუთარი ოთხფეხა მეგობრის სოციალიზაციას ახდენენ, რაც აუცილებელია როგორც გარშემომყოფების, ასევე მათი უსაფრთხოებისთვის. აუცილებელია, რა თქმა უნდა, კანონი, რომელიც მკაცრად დასჯის უპასუხისმგებლო პატრონს, რომლის ძაღლი დააზიანებს სხვის ძაღლს, ბავშვს, სრულიად სოციალიზებული ძაღლები უნდა ყავდეთ და ეს მოთხოვნა უნდა იყოს კანონის. სხვანაირად ჩვენ ყოველთვის მივიღებთ მსხვერპლს და მე მგონია რომ იქ სადაც პატარა ზომის ძაღლს დააზიანებს, იმას შეიძლება ბავშვით დააზიანოს. თითოეული ჩვენგანი ფიქრობს, რომ ჩვენი ძაღლი საუკეთესოა და ეს ასეა. პატრონებმა გამოვიჩინოთ მეტი პასუხისმგებლობა, გავუფრთხილდეთ, მათ აღზრდას მეტი დრო დავუთმოთ და მოვუაროთ. გვიყვარდეს ჩვენი ოთხფეხა მეგობრები ჯიშის, ზომის და შეფერილობის მიუხედავად. ჩვენ თათების იმედი ვართ. მართლა ძალიან საჭირო და საინტერესო ინფორმაცია ეს ყველაფერი და ესეც უნდა თქვათ, რომ ძაღლის ფუნქცია ადამიანის ცხოვრებაში შეიცვალა, თუ ადრე ძაღლი წარმოადგენდა ასე ვთქვათ ადამიანის ეზოკარნიდამოს დაცვის საშუალებას, ეს უკვე ასე აღარ არის საბედნიეროდ, ასე რომ ძაღლი არის ოჯახის წევრი და საუკეთესო მეგობარი. რა თქმა უნდა, ისიც მეგობარია, მაგრამ აქედან გამომდინარე, ალბათ ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც ძაღლის ჯიშს ვარჩევთ, რისთვის გვინდა სად ცხოვრობ ჩვენ და რა ფუნქციით გვინდა იგი პირობები რომ შეესაბამებოდეს ძაღლის ჯიშს. ვიქნებით ჩვენს დაცულები და ჩვენ გარშემო მყოფი სხვა ძაღლები და სხვა ადამიანები. და კანონმდებლობაშიც უნდა ჩავიხედოთ აუცილებლად. აუცილებლად